MP. MP-ში ვინ არის მაღალ? იქით არ ესმით ხმა და გამოდით რა. ორი წუთი არ ამცალია რა, მარტელები სიტუაციაში. დაჯექი, ორი წუთი აქმე, დაჯექი, დაჯექი. ასო გადით, ასო. ჯერ სიტუაციაში. დაჯექი, კაცო. რატოსო? დამაცადე მე. ჩორნი იდარჩი რომელიმე სპირიტა გეძახი, სპირიტა. რა ხდება, რა ხდება? გავიგე. დაჯექი. გამოდი. სპირიტა სად უნდა დაჯდეს ძმა? მე? კი, გაისმა. ფოქს გესმის? ბიჭებო ვიცი რომ ვიცი. აქეთ ბიჭო, აქ. როგორცა მარტელებში? ცოტა წინ მიდი. მარტელებში ბაზარი არა ორ წამ, აი MP-ს მეთაურის ხომალდში ნუსამს. დავგიცადე ორ წამ და დავჯდები, რა სად არ გავბივართ. გამარჯობათ, მე გახლავთ MP დანაყოფის კოლონია და კაი, აქეთ რო გამოიწევ და დავიწყოთ მერე. იტაჩი ეს კი ბატონო. კი ბატონო, იტაჩი. აქეთ მოდი იტაჩი. აქ დადექი. კი ბატონო, MP დანაყოფი ხო? კი ბატონო. კარგი. მოგესალმებით ბატონო იტაჩი. თქვენ როგორც ვიცი MP დანაყოფის მეთაური ხართ. ერთი ორი სიტყვით რო გავგაცნოთ MP დანაყოფის შესახებ. აა MP დანაყოფის მეთაური პირველ რიგში არ გახლავათ ამჟამად ჯერჯერობით. იყავი კაცო რა, კი. იყავი, იყავი. იმას ძმაო. არა, მოიტყვე ხარ. კაი, დავით, დაქათე. მაგრებელია. მოგესალმებით. რაც მე გარბულა ვარ, იქაც იყავი MP მეთაურის. კაი, ხო, დავით, მაგრამ დაქათე ორი წუთი. ქალბატონია მეთაური და რანაირად. არა, არა უშავს. ტასო გამოიყვანეთო? კაი, მისი მოადგილე გახლავათ რა პრობლემაა. კაი, დავით დაქათე. მოგესალმებით ბატონო იტაჩი. თქვენ როგორც ვიცი MP დანაყოფის მოადგილე იმყოფებით. ხო? კი ბატონო, დიახ. ერთი ორი სიტყვით რო გავგაცნოთ MP დანაყოფზე ყველაფერი და რამდენი ჯარისკაცი ხართ ამ მომენტში MP დანაყოფში. აა MP დანაყოფი უშუალოდ შიდა წესრიგს ახორციელებს. ამჟამად ჩვენ გვყავს ოთხი ჯარისკაცი, რომელიც სრულიად პირდაპირ ვინ ისვრის რა ხდება მამაო? ოთხი, კი. დავით დაკაწრე დავით. 800, 800 თქვი, 800 თქვი. არა, არა, რა ოთხი. ბიჭო, ოთხი. 3000 თუ 1200-ო ძმა რა ოთხი. მართალია ეს კაცი რა. 800 თქვი მართლა. 800 როგორ თქვა ოთხნი არიან. აუ, დელტას არ აყავდ ეხლა 3000 თუ ისა, ალფა. მოდი MP გამოვტოვოთ რა გეხვეწებით. მე გავალ, მე მოდი გეხვეწე. მოდით MP-ზე მე გეტყვით რა თუ MP-ზე აჰა მიდი ძმაო. თან მე გაჩნილი მქონდა ვაფშე არ გაგუა, გამოდი, ნოზა. MP არის სახალხო ბექა კონტროლი. მე გამოვალ მე ვეტყვი რა. რავი, გოვთან მოდით ბარემ უკვე. კი ბატონო, კი ბატონო. გამო. რომელს უნდა? მე გეტყვით მე რა. იმიჯეც ეგ ეტყობათ ბატონო ნოზა. ჩადექ იმ წყობში და ბევრს ნუ ლაპარაკობ. ბატონო ნიკოლას ხომ აძლევთ ნებას? მიდი. გაქვს ნება. კარგით. გამარჯობათ. წუთი, ორი წუთი, ორი წუთი. კაც ლენებს. დაი. მოგესალმებით ბატონო კასლ. როგორც ვიცი, თქვენ იმყოფებით MP დანაყოფის მეთაური და ერთი ორი სიტყვით რომ მოგვახსენოთ MP დანაყოფზე და რამდენი მონაწილე გყავთ ამ დროისათვის MP დანაყოფში. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ MP დანაყოფის მეთაური. MP დანაყოფის დღევანდელი საერთო მასშტაბი არის 800 ადამიანი. 800 კაცი ემსახურება MP დანაყოფს. MP დანაყოფს ევალება კონტროლი ჯარისკაცებზე, მათი დისციპლინის და სამუშაოს შეფასება, ასევე გაფრთხილების წაწერა თუ რაიმე დარღვევა იქნა, ასევე პატრულირებაც ევალება, როგორც შტაბში, ასევე შტაბთან მიმდებარე ტერიტორიებზე, მკაცრად კონტროლი წვრთნების და ყველაფერი ის, რაც დისციპლინას და გუნდურობას ხელს შეუწყობს. კი ბატონო, მადლობა. კაი, ბექა შემდეგი რომელია აბა? აა კაცი..